მოსვენება არა მაქვს, არც დღე, არც ღამე. გინდა დაიჭერთ, გინდა არა. ხო და ცოტას ვნალობ, მაგრამ ის სიამაყე და ის ქართული საქმე ამან ყველაფერი გადაფარა და ჩუმათავა აღარ ვიძახი, აღარ ვიცი არაფერს ესე რა. არა, მართლა ძალიან სასიკადო და კარგი საქმეა, იმიტომ რომ მივიწყებული გვაქვს და ამ ყველაფრის აღდგენა და ახალი სიცოცხლის შეფერვა ჩვენთვის და ჩვენთვისთან და პატარა ერისთვის, რომელსაც ისტორია აქვს, დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემი კიდე რა არის, იცით, როდესაც საქმეს უყვარ მე, საქმეს სიყვარული რას ნიშნავს? დამტრეულ დანგრეულს გადასაგდებს რომ მოიტანენ და იმას მერე რომ ისე გააკეთებ, რომ თითქოს არ გატეხილა. არაფერი არ ესაჭიროებოდა და შენ თვითონ გიკვირს როგორ გამოგივიდა ესა და სხვებიც რომ გაქებენ. ამან კიდე გამაჩერა და აი ესე ვარ და მუშაობ. ამ სიყვარულში. ურთიერთ სიყვარული. რასაც აკეთებ. 86-ში ვარ. მე ერთმანეთთან გაცოცხლე. სიცოცხლე გაიხარა. გაიხარა.